მოგესალმებით ქალბატონო ეკა, დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ ხართ ჩვენ დღევანდელი ბლიც ინტერვიუს რესპონდენტი და როგორი განწყობა გაქვთ. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის და დიდი მადლობა, რომ ჩვენთან მოგზავნით და მე არ შემაწუხეთ. გადასარევი განწყობა მაქვს, როგორც ყოველთვის, ყოველი დღე ჩვენი დაბადების ახალი დღე არის და აქედან გამომდინარე მშვენიერი განწყობა მაქვს. მოგესალმებით ყველას და განსაკუთრებით მივესალმები ჩვენს ემიგრანტებს. მიყვარხართ ყველა ძალიან ძალიან ძალიან. სადაც ჩავდივარ, ყოველთვის ვნახულობ ჩვენს ემიგრანტებს და მინდა რომ აი წარმატებები, ბედნიერი ცხოვრება უსურვო და იყვნენ იქ, სადაც უნდათ რომ იყვნენ. ქალბატონო, ეკა, როგორც ვთქვით, გქონდა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით პრობლემები და ეხლა როგორ გრძნობთ თავს? გადასარევად გრძნობ თავს. მე საერთოდ ფსიქოლოგიურად ძლიერი ადამიანი ვარ და ძალიან შევეცადე, რაც საფრანგეთში გამაფრთხილა ექიმმა, ქალბატონმა კატრინმა, რომ შენ უნდა იყო პოზიტივში, იმიტომ რომ პოზიტივი არის 60% ჯანმრთელობა. და შეეცადე, რომ სტრესები ნაკლებად მიიღო. ვცდილობ, რომ ჩვენ სტრესებიან ცხოვრებაში ნაკლებად მივიღო სტრესები. სტრესების გარეშე ვერ იცხოვრებ, ხა რა სისულელია, ხო ყოველდღიურად, ყოველდღიურობაში არის სტრესები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვცდილობ, რომ ეს ავირიდო და ავიცილო და მივიღო სიხარული და მივიღო მხოლოდ პოზიტიური განწყობა. უბრალოდ რა განწყობასაც გავცემ, ის განწყობა მიბრუნდება, ეს არის და ეს. მე ხარე ძალიან რომ უკეთხართ და ძალიან კარგად გამოიყურებით მინდა გითხრათ და ხართ რომ მზად რომ გადავიდეთ ბლიც ინტერვიუზე. კი ბატონო. ადამიანის წარმატების ფორმულა მე ფიქრობ რომ თვითონ ადამიანშია. ადამიანი როგორ განწყობასაც იქნის იმ წარმატებისკენ მიმავალ გზაზე, ისე მიდის. მოკლედ რომ გითხრათ, წარმატება ჩვენშია და წარმოიდგინეთ ეს წარმატება. წარმოიდგინეთ ეს წარმატება და იყავით იმ წარმატებაში და აუცილებლად მიაღწევთ. ჩემს თავში მე მომწონს აი ის სიძლიერე რაც მაქვს, ის მიზან დასახულობა რაც მაქვს და არ მომწონს ხანდახან ჩავარდნები რომ მაქვს ხოლმე. ჩავარდნები, ანუ ჩემი თავიდან გამომდინარეობს საუბრობ, რომ აი არონ არა, როდესაც მიდიხარ უნდა წახვიდე, აი წარმატების გზაზე იქნება თუ შენი ცხოვრების გზაზე უნდა წახვიდე პირდაპირ ლამაზად და სიყვარულით და ხანდახან მე მაქვს ხოლმე ესეთი მომენტი რომ ვიღლები ხოლმე და ეს დაღლის პროცესი არ მომწონს. საყვარელი მომღერალი მე ეს ერთს ვერ გამოყოფ. მე ბევრი საყვარელი მომღერალი მყავს და აქედან გამომდინარე холод ერთს ვერ გეტყვით. ხა ეს ამ რო ჩამოვყვე ხა ჩემს საყვარელ მომღერლებს სია არ გვეყოფა ეს გადაცემა, ამიტომ სოფლიოში ბევრია ისეთი გენიალური მომღერლები, რომლებიც ჩემთვის საყვარელი მომღერლები არიან. და ერთი მომღერალი, რომელიც ცოცხალი აღარ არის, სამწუხაროდ ერთმა დაუმკვიდროს სასופველი, ეს არის ლუჩანო პავაროტი, რომლის ხმაზეც დღესაც და ალბათ ყოველთვის ისეთი ჟრუანტელი მექნება, საოცარი ღვთიური ხმა ქონდა ამ ადამიანს. სოციალური ქსელი და მე გობრობთ, კი, კარგად ვარშთ ერთმანეთთან, მაგრამ ვუკითხრათ სიმართლეს, ეს ჩემ ფეისბუქი სულ ჩართულია, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მე სულ ფეისბუქში ვარ, არა, უბრალოდ ის ჩართულია და მე წეღან თქვენ რომ მოხვედით, მე უსმენდი სრულიად სხვა რაღაცას YouTube-ზე, სერიოზულ ლექციას უსმენდი და რაღაც ფსიქოლოგიური ლექცია იყო და გვერდზე იყო ჩართული Facebook-ი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე სოციალურ ქსელში ვარ, იქ და ყოველს ვლაპარაკობ, სად შემიძლია, არ შემიძლია მაგდები. დიდი დოზებით არ შემიძლია. ქართული ტრადიციებიდან რა მომწონს და რა არ მომწონს? ეს იგი ქართული ტრადიციებიდან თითქმის ყველაფერი მომწონს, მაგრამ მომწონს აი ნუ რაც გამიგია ხა, ჩემი წინაპრები იყვნენ თავადები, მარა თარხნიშვილის ოჯახი, ჩემი დიდი ბებია, ჩემი ბებია, მისი мама ეს და თარხან მოურავი და ასე შემდეგ, გამიგია როგორ ცხოვრობდნენ, რა ტრადიციები იყო, როგორი სიტუაციები ქონდათ ოჯახში, ეს ერთად ყოფნეს, ერთად სადილობდნენ, ერთად მღეროდნენ, ურთიერთქმედებაში იყვნენ ერთმანეთთან, მთელი ოჯახი იყო ურთიერთქმედებაში და
ایم سیقارلوشی تصورم دن من دلم نمیتونم داد ول ترتیب بینم رو آدمیانه به سیقارلوشی تصورم دن اند میدارم درست کار درست که آگر نمیتونم سیستم اتی رو سیقارلی را گذت دیدگوس شوشنل داد آدمیانه بشه دامدار سیقارلو قلزم تاوریه قلز دی ترتیب کارتولی ترتیب چونی مارتما دیده بلوی ترتیب ده مارتما دیده بلو با که اید ایس ارتدرتی سرتون رو بارم ولی سیقارلوزی ادا پوتونه بولی رادگان که این کارگاه مغزشانه بود رو گرفتاری سوم کمرتی تا وقت سیقارولیا تا از کمرتی اول چون تگانشیه دارد که آن چون اول سرت منتیونه گوی قارتس تا راحت میاد که میگوار خرد راحت که از گوی قارتت کارگی کنه با تا را نه رات آرموم تازه رو تولی درودن مل درویدن خراسان آمیک ات خواست داده شد کامیگیا نروده سات ماسپ اینزل داده شد یج دستو پرستن دامیدیو دای کیپی دسما خوینیس آرستوده سرده تربودا ایسرم پخیاره دام باسیس دیت سرت خلادیت فلگوده دا از ترادیسیت خراسان روی قصه لینگ ارگی کنه با دامی دارم از راحت بالوم ده چتربا دا بالوم ده راحت سادایک میره گونه بیساره وادام که فاشگاه خودم نواکت صدا مزبله بگم ودی تو نداکتالو تو که آگر من صوتی از کتراتی آگر سرت کنم تا پسه اول ببیرد کنم و نگاده پست است مگر من قول توی کارگی راحت هم نشید زیم بسیم پسه اول بام ارتی میاورد که اون کته سی تو نشید سالس رومار داو باده بولی قوی ساکرت ولشی ساد داوی باده بودیم می داوی باده یک ساده تونه داو برده بولی قوی می تورم البته از چه می‌سولی سرچه‌وانی قروده سات می‌آک موهدیم. دارم از کوئقاناریش چه می‌کوئقانات؟ حالیان می‌گوارس مسکارت ولو سرتوت می‌گوارس تلو سپلی می‌گوارس دیدمیدم می‌گوارس رونگی ترسی مرتلا ای خوشاوت سرگ آمر می‌گوارس تAVI سیم تانه بی تAVI چانچکره بی تAVI خنوله بی تAVI خلاپریت می‌گوارس. مگر من چه می‌سکارت ولو راگا باگه تو خال خو خلاپریت می‌رچه نیا. چون ساکارتولس مارتالیا اوچیرس مارتالیا بهوری کارت اخیل بیگامویارا گازگه بیای اسکولاپری مگرام مگرام ایس سام قرص ناتیلیا دایس ولامازسیا ده چون گاوس ایمیس بدنیاره بارون تقریبا توتی شغلش تلوخدر میذازه دا چه متی ساکارتولس ساکارتولا تکنی رو ممتنع از دیدیش تا به چیله به وقتی نت کنده. نباشو باشی از قاگورم تو چند شویلی ساموسلی پیروئلی رو من جدی هم در زالیان میگوارستم چون توی آسیت کرد ساماگی دو تیگنی رو دام درس زالیان ساین درسون تیگان سویت خلوت کلی واسو پروسورت ساین درسه کلی واره سری الیزابت کلی واره میار شدگانی تیگنی از خان کلی واره بیسکان اساریس اوتیرینه گودی یسوسا اساریس یسوس استاپارولیت لبی روملی تارش چونم در مسولی آنو یسوس تامه تیلی نزدات لام تصادی قراره که تو دای ساراری اختریلی دا ایماس بیت خوب بذالیان مایتره سه بذالیان بدینی ریوارم نمکس هتیگونه جمیلی تامه بیت خودا نیوگو سیمپلیت تAVI سوپلی با چه تیس نشناسی مس رو دست آدمیانی اریس تاموک ایده بولی داریست تAVI سوپلی تاموک ایده بلو باریست چه می‌تونی تAVI سوپلی باروت صد تAVIشی خلوت اوپالیه تAVI اوپالی کارتولی سیت قوی کارگاه تاموک خسنه با ترود زالیم بر ساید ملوس نمودیت ساوس تا اما زیرات کنه اوکا بهوریس ساو بروز داریست آدمیانی تAVI سوپلی اما تAVIشی خلوت اوپلیست صنه ببیه درودیست ایس صورت مکم دبست. آنو ایس آرایس داموک ایده بولی را قطعی دبست. درودیست آدمین تAVI سوپالیا آفشم تو باش. ایس قلتیس ستیلوس دیس قلتیس اگه دبست صور میمارتوله بید صوری میمارتوله بید صور نبی دبست. تخار بیسم تواریش خود را. تخار بیسم تواریش خود را اورجرم کندم. ارتقال ایروالی شوخت ره او رودیست شوختی نوکاس رودس دایی بادا تا رود دامن آخس ایسی اوساوساو تاری شوخت ره دیداشویلیس نو ماشین دیداگا اختی دایس چون توی ابسلت رود اخالیه تابی او چه میخوره بیستا میوره شوخت رای او می‌داشت سری نوکاس شو بیارو باز روزه لوقا ای
იბადებოდა და ჩემი და ლუკას შეხვედრა იყო. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა, როდესაც დაიბადა ჩვენი ღვთაებრივი ბიჭი ლუკა. ადამიანები, რომლებმაც განსაკუთრებული როლი ითამაშეს თქვენ ცხოვრებაში. ყველა ადამიანმა თავისი როლი ითამაშა ჩემს ცხოვრებაში. ცუდად თუ კარგად, ყველამ თავისი როლი ითამაშა და მე გეტყვით, რომ ეს როლი დაუშვათ უარყოფითი როლი იყო თუ დადებითი როლი იყო, ჩემი ცხოვრებისთვის ყველაფერი დადებითი იყო. და რატომ? იმიტომ, რომ მე ამ როლებმა, ამ ადამიანების როლებმა ძალიან დიდი გამოცდილება შემძინა და მე მადლობელი ვარ მე ამ ადამიანების, მადლობას ვუხდი ყველაფრისთვის. თუ კი რაიმე გამომიმატეს ჩემთვის. ყველას ვლოცავ და ყველას უძღუნი დიდ სიყვარულს. ბიბლიაზე ჭკვიანური, თუ ვინმეს ის რამე დაუწერია, კი ბატონო მითხარით და გეტყვით, რომ რა, ну, რა ვიცი, რას უნდა ნიშნავდეს ბიბლია? ყველაფერს ნიშნავს ჩემთვის ბიბლია. ბიბლია ის დიდი წიგნია, რომელიც ჩამოგვიტანეს და მოგვიტანეს აქამდე. ზევიდან, ზეციდან, დედამიწას. ბედნიერებას, ბედნიერების აღქმა ყოველას თავისებურია, რა თქმა უნდა, და ჩემთვისაც ბედნიერება არის სულიერი წონასწორობა. როცა ადამიანის სულიერი, როდესაც ადამიანს აქვს სულიერი წონასწორობა, როცა აქვს შეგრძნება ოქროს შუალედის, ეს არის ბედნიერება, როცა შენ შეგიძლია, რომ აი ოქროს შუალედში იმოძრაო და ლავირება გაუწიო, იცი, ყველას, ყველაფერს და რაღაც, და ცხოვრობდეს სიყვარულში. სიყვარული, სიყვარული, სიყვარული. სიყვარულზე ბევრს ლაპარაკობ და ვიღაცა შეიძლება ეგონოს, ეს ქალი შეყვარებულიაო. არა, მე საერთოდ შეყვარებული ვარ, ზოგადად საერთელი ყველა მიყვარს და ყველაფერი ვცდილობ ყოველ შემთხვევაში, რომ ყველა და ყველაფერი მიყვარდეს და ამაზე ძალიან ვამუშავებ ჩემ გონებასაც, ჩემს თავსაც, ჩემს სულსაც, იმიტომ რომ ეს ბედნიერებაა, როცა შენ შეგიძლია, რომ იყო გახსნილი და გიყვარდეს. ყველაფრის პატიება შემიძლია. და უკვე ყველას ყველაფერი ვაპატიებ, მინდა გითხრათ. და იცით რა კარგი გრძნობაა, როცა მართლა ყველას ყველაფერს აპატიებ და აბსოლუტურად თავისუფალი რო ხარ და არა გაქვს ეს მომენტი, რომ არ ეღაცაზეა ნაწყენი ხარ. არა, აი, აბსოლუტურად თავისუფალია ჩემი გული და სული, აი, ყველას ყველაფერი ვაპატიებ. ისე რომ შეიძლება ყველაფერს პატიებ. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, მე დავაფუძნებ ფონდი, რომელიც დაეხმარება და მოემსახურება გაფანტული სკლეროზით დაავადებულ ადამიანებს, რომლებიც ძალიან უხვად ყავს საერთოდ ჩატში და ძალიან ბევრი მწერს ამის თაობაზე. და ამას ძალიან მალე ამის პრეზენტაციას გავაკეთებ. სამომავლო გეგმებში შედის კიდევ კონცერტის, ანუ მონოსპექტაკლის და განხორციელება. ერთხელ მქონდა ეს მონოსპექტაკლი, კი მინდა რომ კიდევ დავდგა და ამას აუცილებლად მივაბა უკვე ამ პრეზენტაციას. და სამომავლო გეგმები, ბევრი კარგი რაღაცები მაქვს ჩაფიქრებული, ნახოთ. ერთის წყალობით ყველაფერი იქნება კარგად.